ერთმა ინდოელმა დამპატიჟა თავის რესტორანში. ძვირფასო ყველა როლშია ბოდიში, არა მაქვს თამაშის დრო. ვიყავი მეფეც და ვიყავი პაიკიც და ყველა სპექტაკლი გადაიდო. რა გავიგო? იმდენი ყალბია, რამდენი ოსკარი დავარიგო. ეს ჩემი ფილმია, ახალი სცენარით, მინდა რომ სხვა დუბლი გადავიღო. დადიან ენები, დენებივით, ვზეინობ ქალაქში კენედივით, მიცავენ ლოცვები კედლებივით, კიდია ცოდვები მედლებივით. მოდი, უნდა გაგასინჯო ინდური საჭმელიო და შენთვის იმას ვიზამ თუ რა ქვია, სიცხარეს მოგვიკლებთო და ძალიან ცხარეს არ გავაკეთებთო. გილოცავ, ქანგალუნგეები არიან. გილოცავ, ქანგალუნგეები არიან. გილოცავ, ქანგალუნგეები არიან. გილოცავ, ქანგალუნგეები არიან. გილოცავ. ლოკაცია გამომიგზავნე რა, ხოლმე ნამდვილად სწორედ მოვდივარ. შემოვედი მოდუშში და დავინახე შენი თავი, იცოდე რომ ყველაფერი რაც აქ არის შენი არის, შენ გეკუთვნის ჩემი გული სექციებში დაკარგული, რაღა თუნდა მეტი ფული ანგარიშზე 6 0. ცხოვრება აქვს ცოტა რთული ზოდიაქო გამართული, მან გაყიდა შენი სული ფენოვანი ათლეტური მოთმინება ნოლის ტოლი, გავიტანე ავტოგოლი ტკბილი როგორც ჯელიბონი, ყველას მოსწონს შენი ტონი. შენ დაგეცა მაშინ ტუზი, ამ ხუმრობას ვერ გაკინხელთ, როცა ნახე რეი ტუზი, გურამ ანა თვალს აკიხელთ. არადა არ ვფიქრობდი და მაინც სამშაბათს ხო არ გადაგეხადოთ, მაგრამ ცუდის ნიშანია წინასწარ დაბადების დღის გადახდა, ამიტომ გილოცავ, ქანგალუნგეები არიან. გილოცავ, ქანგალუნგეები არიან. გილოცავ.